სოფლის მხარდაჭერის პროგრამის ფარგლებში მოსახლეობასთან შეხვედრები თელავის მუნიციპალიტეტში აქტიურად მიმდინარეობს. სოფლის კრებები 10-მდე სოფელში უკვე ჩატარდა. მერის ინფორმაციით, ძირითადი პრობლემები, რის მოგვარებასაც მოსახლეობა ითხოვს, სასმელი წყალი, შიდა საუბნო და სავარგულებამდე მისასვლელი გზების რეაბილიტაცია და გარეგანათების მონტაჟია. ჯამში 2020 წელს სოფლის დახმარების პროგრამის ფარგლებში 700,000 ლარზე მეტი დაიხარჯება. სამუშაოები სავარაუდოდ აპრილში დაიწყება. დაფინანსება, რომელიც სახელმწიფო ბიუჯეტიდან არის გამოყოფილი, შეადგენს 478,000 ლარს, მათ შორის მაგის გარდა თელავის მუნიციპალიტეტი ადგილობრივი ბიუჯეტით 50%-იან თანადაფინანსებას შედის და რაც შეადგენს 239,000 ლარს და საერთო ჯამში გამოდის 717,000 ლარი, რომელიც მოხმარდება უშუალოდ ყველა სოფელს თავიანთი დასახლებული პრობლემების მოსაგვარებლად. ძირითადად პრობლემებიდან სახელდება გარეგანათება და წყალმომარაგება და მათ შორის სავარგულებთან მისასვლელი გზების მოხრეშო.